გრძელდება ჩვენი გადაცემოსი ამონობით წარმოგიდგინეთ ჩვენს მომდევნო სტუმარს თავში მოგახსენეთ რომ ხვალ გახლავთ ქალბატონ ნანოლი აბისაძის საიუბილეო საღამო ასევე დაბადების ქალბატონ ნანოლი რამდენიმე თვით შემოგვიერთდება მანამდე კი ხვალინდელი ღონისძიების რეჟისორი ქალბატონ ნიო ლაპიაშვილია ჩვენი სტუმარი დილომშვიდობის ქალბატონ დილომშვიდობის დიდი მადლობა მოგდანებს ვიდრე ქალბატონ ნანოლი მოვა ჩვენთან უფრო მეტი რომ ვისაუბროთ იმიტომ რომ მას მოერიდება თავისთავადზე საუბარი ამიტომ მოდით ჯერ დავიწყოთ იმიტომ რომ ხვალ ესე იგი სად მოხდება ეს ღონისძიება რა ფორმი წარმართება შემდგომ უკვე გადავიდეთ ქალბატონ ნანოლის შემოქმედებას. კი ბატონო, ხვალ ესე იგი 16 ივლისს ნანოლის, ქალბატონ ნანოლის დაბადების დღეს აღმოჩნდა დაემთხვა ასე. იუბილე, ხო? იუბილეა, დიახ. ჩვენ გვექნება საშუალება რომ რაკი არ მალავს. ასაკს ხო ჩვენ შეგვა თქვა. შესანიშნავად გამოიყურებოდა შესაძლოა ფორმაში არის დასაბამი. ისე საოცარ ისე ზარიშულად ღერს ხმაც. კი ბატონო, 80 წელი უსრულდება ქალბატონ ნანოლის. არაშულები რავი, რამდენი წელია სცენაზე ქალბატონი? მე მგონი 52, არა მეტი რა, 52, რა სამი შევამცირე. მეტი, ამაზე უკვე ქალბატონი ნანოლი ისაუბრებს. ივენთ ჰოლში, ანუ ეს არის ივენთ ჰოლში ხვალ საღამოს 8 საათზე იქნება ეს ღონისძიება. და ვინ მიიღებს მონაწილეობას, რა ფორმით წარმოგიდგენთ? ისეთას ძალიან საინტერესო ფორმა, იმიტომ დავალ საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ ეს არის მეგობრების შეხვედრა. ასეც მიუდეგით ამ საღამოს, სადაც ნანოლი აბესაძე ხტება ჯერ ისე თავის მაყურებელს, ახლა იქნება მაყურებელი, რომელსაც ნანოლი ახსოვს, უყვარს და მოსწონს. და გარდა ამისა, სხვადასხვა თაობის ახალგაზრდა მომღრილები რა ჟღერებით ალბათ სიმღერებს. მის სიმღერებს, სანამ თვითონაც სიმღერებს მათთან ერთად და რეალურად იცით როგორი გრძნობა მაქვს. ეს ერთგვარი გადალოცვა ხდება მისი რეპერტუარისა ახალგაზრდებს. ახალგაზრდებს და ისეთი კარგი ინტრო რეპეტიციებზეც დადის. მიშამ დინარაძეა მუსიკალური ხელმძღვანელი, ხო? მიშამ დინარაძე მარტო მუსიკალური იდეის ავტორი. იდეის ავტორი. ეს მიშამ გადაწყვიტა ქალბატონ ნანოლის რაღაც ის გამოიჩინოს ყურადღება და მიშამ შეკრიფა თავის მეგობრები ამის ირგვლივ. მათ შორის მეგობრებს შორის აკი ვიყავი, აღმოჩნდი მე სამ პროექტში. და ძალიან სწრაფად, ფორცირებულად მოხდა ყველაფერი და შესანიშნავი არანჟირებები გააკეთა. საერთოდ მე მიყვარს მიშამ დინარაძე, ნაპატიო ხო ამას ვიძახი მეგობარზე, მაგრამ ჩემი მე ყოველთვის მასთან თანამშრომლობდი დიდი ხნის მანძილზე და ამიტომაც არც კი მიკითხავს რა იქნება, რასაკვირველია ვიქნები ამ პროექტში თქო და გამოვიდა ძალიან საინტერესო. ორკესტრიც არის ხო, ორკესტრაჟე როგორც ორკესტრი ბენდი და სულ ახალგაზრდებიანი ეს ხოთაშორის ორკესტრი და ბენდში და საოცარად კარგი შემსრულებლები. ვინ არიან შემსრულებლები? აი გეტყვით მაგალითად, ნუ თვითონ ნანოლი აბესაძე თავი, ეკა მამალაძე, ნათია ზამბახიძე, გიორგი სუხიტაშვილი, გიორგი მეფისაშვილი, ნათია პერანიძე, ანსამბლი გიორგიკა. კი, ძალიან. მაგრამ გიორგიკა ისე თავის ჩვეულოა ჯასრო იმღერე. კი. ну არც რაღაცა მეშინი არ გამომრჩეს იცით იმ სოფო გელოვანი არაჩვეულები ბიჭი მიშო ჯავახიშვილი ფანტასტიკა ყველა ხავსღერის ყველა რეგი ხო და ამიტომ მას საინტერესო და ისეთ სიამოვნებას ვღებულობთ რეპეტიციების დროსაც და თვითონ ნანოლიც. და მე რასაც როგორც ვწვევი ხვალ მაყურებელი მოვა ქალბატონ ნანოლის იუბილეს და ისე იგი დაткვევა არაჩვეულებრივი მუსიკით ფანტასტიკური მუსიკალური საღამო. იცით და გარდა იმისა რომ შესანიშნავად აქვს გაკეთებული ნიშას არანჟირებების და არაჩვეულებრივად ჟღერს ორკესტრი და არაჩვეულებრივია აი ყველა შემსრულებელი ვერც კი გამოარჩევთ ვინ უკეთესია. სახელები ჩამოთვლით ესე იქნება. და თან დამოკიდებულება ცოტა სხვა არის. ეს არ არის მათთვის კომერციული მიდგომა საქმისადმი. გესმით ეს არის არაგულიც და რაღაც საიუბილეო საღამოზე საუბარი და აღმოჩნდა ქალბატონ ნანოლი წლებია სცენაზე დგას და ესე იგი არ ვიცი ალბათ ძალიან ჩემი ბავშვობაა და ახაც მე ჩემსაც არ ვარ. აი ამ ფორმით თვითონ გამომნერ თქვენ რეჟისორი დანები თქვა იქნება რაღაც ვიდეო კადრები გახსენება ნანოლი ქალბატონ იქნება, მაგრამ არა ისეთი ბანალური როგორც მივეჩვიეთ იცით. ხო, აი საინტერესო რა. აი როგორ იქნება? აა თუ რაღაც რაღაც ძალიან საინტერესო. ისა რომელიც უნდა რომელიც მოყოლა შეიძლება და ახლა დაახლოებით ესე. ყობილება იქნება ნამდვილად ასე ძალიან თბილი მე ვიცი რომ იქ ცრემლების ყარყვალიც იქნება და ხო იქნება სულ ნონსტოპი აქ არ იქნება ბევრი ლალალალულულუ საუბარი და გეტყვით კიდევ რა იყო რა სამყვანი ანუ არ ეყოლება კონცერტს სამყვანი ანუ ეს იქნება რაინდი ქალბატონი ნანულის თანხლები ესა მიკი ჯეჯელავა ცისფერთვალა მაწილი რომელიც ასე დავაწყვილეთ ნანულის და მისი კავალერი ქალბატონ ნანული იქნება სცენაზე რა თქმა უნდა. იქნება სცენაზე და გეუბნებით არაჩვეულებრივი ფორმაშია. და ყველაზე საინტერესო ის იყოს, ეს ჩემთვის აღმოჩენა ამ წლების მანძილზე, ხომ თქვათ 2 წლის არა ვარ და აქედან გამომდინარე რაღაც გამოცდილება მქონია და მივხვდი რომ დიდი სიამოვნება მომანიჭა ურთიერთობებმა ამ თაობებთან, აი ამ გადაძახილმა თაობებს შორის
დამოკიდებულება რომლითაც ისინი არიან განწყობილები ნანულის კალბატონი ნანულის მიმართ, მაგრამ ყველაზე მთავარი არასოდეს არ დავფიქრებულვარ ხო ნანული არის შემი ბავშობა სიყრმე ახალგაზრდობა სულ მახსოვს გაერკვა რომ ამ ქალს უმღერია საუც აი მარგალიტები გენიალური კომპოზიტორების საუკეთესო ნაწარმოებები ესე იგი სუბუქი ესტრადა კი არა ასე ვთქვათ რასაც მე ვეძახდი ხოლმე ბავშვობაში ეს არის გუგული თორაძე ეს არის სულხან ნასიძე ეს არის ნოდარ გაბუნია გია ყანჩელი იგივე პევზნერი მერი დავითაშვილი და გაერკვა რომ ისეთი ბედნიერი პერიოდი გამოულია რომ მას ჰქონდა შეხება და თან მისთვის დაწერილი სიმღერები და ისეთი ჰიტებია ესეთ თვითოლი მათგან ახლა ლილიაშვილის ბათუმს ქათქათას ამაზე უკვე აღარ ვამბობ მისი შემოქმედებითი გზა მაინც ალბათ რომ გავახსენოთ მაყურებელ საინტერესო იქნება ჯერჯერობით არ ჩანს ქალბატონი ნანული და როგორც ვიცი ორერაში მღეროდა და დიელოში არა არა ორერაში არ მღეროდა რეროში მღეროდა რეროში ბოდიში ორერაში საინტერესო ეს არის შემთხვევით აღმოვაჩინე მე აღარც მახსოვდა ნანული ყოფილა ინგლისური ენის სპეციალისტი ხო ინგლისური ვიღაცაზე თქვა აი ესე ჩემი მოწაფე იყო ამას მე რაც ჯერ ვიფიქრე ვოკალისტი მოწაფდა არა თორნო მღერო ესა ინგლისური ნანულის უმღერია კიდევ რაც შემთთვის საოცარი იყო. მე მახსოვდა ნანუ ქალბატონი ნანული ანსამბლ რეროსთან ერთად. იყო მისი ვარსკვლავი და მithumetes დუეტი სულიკო კოროშინაძე და ნანული აბესაძე ოლიმპიის სცენაზე. უმღერია თმათ ეს ძალიან დიდი იშვიათობა ხო ვერ იყვის ვერამი რომ გამოვდიოდი ორ დღეში ერთხელ ან ბევრჯერ ნამღერი მაქვს. ეს იმ დროს და ხანდახან თავის მემუარებს ყובה ხოლმე ხო რეპეტიციებზე ხო ისეთ შემოიკრიფავს ამ ახალგაზრდებს და იწება მოყოლა და ისეთ გვარებს და სახელებს ასახელებს, რაც სრულიად აი როგორც ჩემთვის იყო გამოაგნებელი, იმიტომ რომ მთელი ჩემი ბავშვობა. გესმით, აი ვინც მესმოდა, ვინ ვიცოდით, მუსლიმ აგომაევი, ფოლად ბილბილოვნი, რა ქვია, ორერა, ბილო. ხომცა და ქალბატონი ნანული და ამიტომ ცირეთი ხარი შევთავაზოთ მაყურებელს და დავუბრუნდით ქალბატონი ნანულია შემოგვიერთე. ჩელო ჩვენი გადაცემა და წარადგინეთ ქალბატონი. შემოგვიერთა ქალბატონი ნანული აბესაძე დილომშტოფისა ძალიან დიდი მადლობა რომ მოგბრძანდით და გილოცავთ პირველ რიგში იუბილეს. დიდი მადლობა. ჩვენი შემოქმედება ჩვენთვის ძალიან ძვირფასია. ჯერ ამოფოთებ წყინვალით გამოიყურება. არა ჩვეულებრივად, არა ჩვეულებრივად. გამიკეთეთ გული. არა ამ შემთხვევაში. ნამდვილად მადლობა. მართალს ვამბობთ. თითოეული ქართველისთვის არის თქვენი სიმღერები ძვირფასი და ძალიან გვეამაყება რომ გყავხართ საერთოდ. ეს იმიტომ ქალინელი საღამო ძალიან მნიშვნელოვანია და როგორი განწყობით ხვდებით საინტერესოა. ჯერ ეს ერთი ქართველ ხალხს რო უყვარ ჩემი სიმღერები ეს დამსახურება უდიდესი კომპოზიტორების. თუ თქვენ რო კარგად გაგეჟღერებინათ ეს მომღერალზე ბევრია დამოკიდებული. სხვანაირად ვერავინ ვერ იმღერებს. ისეთი მუსიკა. ისეთი მუსიკა რომ აგამღერებს და მათ უდიდეს მადლობას უხდი. და რაც შეეხება ხვალინდელ საღამოს ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ ისე ლამაზად დღევანდელ დღეს შეუფარდა ნიშა დინარაძემ. ნიშა ძალიან ნამდვილად არანჟირება სულ სხვა გაუკეთა და ისეთი ჟღერადობა მისცა, რომ აი სულ მინდა რომ ის მესმოდეს ორში. წარმოიდგინეთ ბათუმს ქათქათასაც კი აღერა ახლებურად სულა დიში ასრულებს ახლებურად მე და ანსამბლი არა ბათუმს ქათქათას ქალბატონი ნანული გიორგი სუხიტაშვილი და გიორგი მეფისაშვილი ტრიო ძალიან საინტერესო იქნება ანსამბლი გიორგი კასთან ორეროს ხელი ხა ორეროს ხო ანსამბლი და ეს სუხიტაშვილი და მეფისაშვილი არიან არაჩვეულებრივი ხმის პატრონები და მუსიკალურები და ზა დიდი სიამოვნები ავირიე უკვე. ესე იგი, ახალგაზრდები იდგებიან სცენაზე, როგორც ქალბატონი მოგყვება, თქვენ მათთან ერთად, ანუ ისინი თქვენთან ერთად შეასრულებენ იმ სიმღერებს ახალი არანჟირებით, ხო? როგორ გამოვიყურებთ? გადასარევად. არაჩვეულებრივად, გადასარევად, გადასარევად გამოვიყურებთ და მე რაც მიხარია ეს ქალბატონებს ზანა რომ ხმაჯღერ შესანიშნავია ესე იგი და იცით რაღაც მინდა თქვა ჩემთვის ესე იგი ასეთი ტიპის კონცერტების სიამოვნებას ემიტომ გვიზაც ძალიან მნიშვნელოვანია აი მასტერ კლასებით არის იცით ნანულისაგან მე ასეთი ხალხისაგან ვსწავლობ ურთიერთობის დროს ისეთი საინტერესოა თან ხომ პირდაპირ უკეთ ნანული ესევევნები უკვე რეჟისორი მგონია თავი დიდი ნანულისთან დაკავშირებით და თან იმდენს ვიწოვ იმიტომ რომ მაინც პროფესიონალ გამოცდილება პროფესიონალიზმი და ესეთი
ძალიან მნიშვნელოვანია. რა დღეს ცოტა დანაგე ისეთი. ხო, მაგრამ ხო დარჩნენ, სანამ არიან, მაქსიმალურად უნდა იყვნენ. ქალბატონო, რა, მოდით ესე მოკლედ ამის ძვარ გვეყოფა ეხლა, მაგრამ ცირეთ რო გადავალოთ თქვალი ამ თქვენ. რამდენი ხანია რა ცენაზე გახარდა მღერით, რამდენი წელია? ჩვენ ვიხსენებდი და სავარაუდო ციფრები. დაახლოებით 60. 60 წელი. ხო, და აი ამ პერიოდში გადავალოთ თქვალი, როგორი იყო? ეს ადვილი არ იქნებოდა და იავარდებით მოფენილი, ხო? ეს მეორე საუკუნის მოძიე. სიყვარულის ქონა, დაფასებას ქონა. სკოლიდან მე ვთქვი დღეს კიდეც ისა. სკოლაში ისეთი დღეს არ არის ეს სკოლაში და დანერგილი ეს მეთოდი. და ჩვენ დროს გალაქტიონ ტაბიძე, ვერიკო ანჯაფარიძე გამოჩენილი აკაკი ხორავა მახსოვს. გოგლავონიძე იყო. გამსახურდია. კონსტანტინე. გასტაბარაკობ და იმათან შეხვედრები ქონდა. ლექსებს ვამბობდით, ნაწყვეტებს ნაწარმოებიდან სიმღერებს ვასრულებდით და ნანი და მე ერთად სწავლობდით პირველი საშუალო სკოლა იყო. წმინდა ნინო სასწავლებელი ადრეაზე. ორი დიდი მომერალი აზა. თქვენ და ქალბატონი ნანი. დია, დია. და ისა თქვენ წარმოიდგინეთ მე და ნანიმ რომ შევასრულეთ ვარცგა ეფურჩკნა კოკორი აი ეს სიმღერა ვიმღერეთ გალაქტიონმა და მუხლებზე დაგვიცვა მე რომ დავამთავრეთ ჩაგვიხუტა და ეს ჩემთვის ეს ცოტაა გასწორებული აი შემდეგ აი ასეთი განწყობიტანი არიან ახლა ახალგაზრდები გამოდო ნანულის და მე გაიხსენებ ეს ხო და ფოტოებს იღებენ ნანულისთან ერთად და ძალიან სასიამოვნო თქვენ გამოყავით ორი ახალგაზრდა მაგრამ ზოგადად შთაბეჭდილება აი მუშაობის პროცესში როგორი თაობა მოგდეს როგორ მაყოფელი ხართ როგორ აჟღერებ ეს სიმღერებს იცით ჩემ შვილიშვილ დღეს აბარებს ბოლო გამოცდას წარმატებას უსურვებ რომ მე ბებოს გაუკეთებს ამის საჩუქარ კარგად ჩააბარებს 20 ბილეთი მთხოვა ბებო რა თქინდა მეთქი ჩვენ უბანში ხო ექვსნი ხართ მე რას ამბობ ბებო იმაზე მეტი უნდათო გოგოები არ ყავსო ხო და აინტერესებთ და უნდათო და ჩვენ საქმეს გავაკეთებთო ძალიან სასიამოვნო ალბათ როდესაც ალბათ ყვავილებს მომატოვე და არ მიყვარს ყვავილი. არ გიყვარს? არ მიყვარს ყვავილები. ყვავილი მიყვარს იქ სადაც ხარობს. სხვათაშორის და იქ ხელში მე მიკვდება. არ მიყვარს ყვავილი. თუმცა ძალიან ბევრ ყვავილს მოგართმევდნენ ალბათ თქვენი შემოქმედების იყო იყო. ბევრი ყვავილი, ბევრი ტაში. ბევრი ტაში, ბევრი ყვავილი ყოველ დღე საფრანგეთში როდესაც მქონდა გასტროლები მე და ნანის მეც არავის არ უმღერია Grand Music Hall SSR-ში ხო და ეს გამოვდიოდით პარიზში ოლიმპიაში. ოლიმპია არის ყველასათვის სანატრელი სივრცე რა თქმა უნდა. სივრცე რა საკვირველია. ყვავილების ალბათ თელი ისაა. აი რატომ ყვავილებზე ვთქვი. საღამოს ჩვენ გავდიოდით ხოლმე თეატრიდან ნაჩნოი პარიზში. ეს ის ამონება იყო. ახლა ჩამოვიდა ელენე. ჩემ დროს იყო ჩრევა პარიჟა. ეს მოშალეს ახლა. ეს იცით რა იყო? მთელი ქალაქი იყო და იქ იყო მაგიდები, აკორდიონები, სკრიპკები მოვიდოდნენ ხო, ცო? თანაში ცოტა სხვა პარიჟის ბორდო საკნატუნო და უყურებდით და მხარობდით. და სახში რო ვბრუნდებ, რომ შევიდოდი ჩვენ ნომერში, ჩემ ნომერში, ხედავდი უზარმაზარი თაიგული არაჩვეულებრივ ვედროში ჩადებული და აწერია მადმუაზელ ნანული. ვა. ეს კოკატრიქს არა. არა? იმპრესარიოსკა. რა? არა, ბრძანებთ. კოკატრიქს. ბრუნო კოკატრიქს. ეს ცოტა არ არის. ცოტა არ არის. ძალიან სამადრელია ბევრის. ეხლა რა ხდება ეგეთი რაღაცე? ბევრს უნდა ალბათ ახალგაზრდა მომღერლებს. კი. რამეზეთ უგწდებათ გული? ბატონო? რამეზეთ უგწდებათ გული? ანუ თქვენ შემოქმედებას რომ გადახედავთ უფრო მეტი სიმღერები მინდოდა და კარგი სიმღერები მაგრამ კარგი სიმღერები ჩემთვის არ იწერებოდა ცოტა ესეთი მიშანური ქალაქია ჩვენი ქალაქი კარგი რატომ არ იწერებოდა თქვენ არ არის ჩემთვის მოსვალეთ ყველა ყველა იყო გენი რასაც არა ის რასაც არა მე შეიძლება მიხვდეთ ქალბატონი ნანული ხო მიხვდით რა მე მიხვდი კარგი მე ძალიან მიყვარს ნანი მაგრამ ყველა კომპოზიტორი წერდა ნანისთვის იმიტომ რომ ნანი მართლა კარგი მომღერალია და დიდი უდიდესი მომღერალი მეორე სკრიპტა მე ვარ
Սվատաշուր ես գմերցմայց ես հարի միշնելան, իրվելիտը մեր որևի որին, որիվ է ձալիան միշնելան է։ Չեն համազ էխլ արվուլ ապարագաց, որիվ է ձալիան գույ խարխարտ, որիվ է խարխարտ, որիվ է խարխարտ, որիվ է խարխարտ, որիվ է խարխարտ, Հարիքցերիատ դա կիտեմ շիամոքմը դեպիտեց արմատելիս ախալախալ սինվղերեմսը կիտեմ առայրից կոնցերտ, դիդի մադլովա։ Սալիան դիդի մադլովա։ Դա խոալ վելոդովիտ կոլոս գեղ այմետ խոլշի վասա, դի կալբատորնի նանուլի ապեսա, դի կալբատորնի